კომპანია ბეტა მაქსის დირექტორი მალხაზ მირცხულავა ქართუ ბანკთან გაფორმებული ხელშეკრულებით გათვალისწინებულ კრედიტს ითხოვს. როგორც პრაიმ ტაიმის პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე მირცხულავამ განაცხადა, მან ბანკთან ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება წლების წინ გააფორმა, თუმცა დღემდე ერთი ლარიც კი არ მიუღია. ისევე თქმით, 2012 წლის 9 ივლისს ქართუ ბანკის საკრედიტო საბჭო მიიღო გადაწყვეტილება კომპანიისთვის 10 მილიონი ამერიკული დოლარის გამოყოფის შესახებ, თუმცა ბანკის ამჟამინდელი მმართველის ნოდარ ჯავახიშვილის მტკიცებით, ბანკის დროებითი მმართველის დროს გაფორმებული საკრედიტო ხელშეკრულებით გათვალისწინებული თანხების გაცემის საშუალება ბანკს არ გააჩნია. შეახსენებთ, რომ კომპანია ბეტა მაქსი ერთ-ერთია იმ 4 დეველოპერული კომპანიიდან, რომელთაც ბანკ ქართუსთან 50 მილიონი ლარის ოდენობის საკრედიტო ხელშეკრულებები დროებითი მმართველის ვლადიმერ უგულავას დროს გააფორმეს. ნოდარ ჯავახიშვილი ამბობს, რომ გენერალური ხელშეკრულება ეს არის ჩარჩო ხელშეკრულება, ვეთანხმებ იმას, რომ ეს არის ჩარჩო ხელშეკრულება. რომ გენერალური ხელშეკრულება ეს არ არის აუცილებელი ვალდებულება ბანკისთვის საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმების, მაგრამ აუცილებელი ვალდებულება გახდება მას, გახდებოდა მას შემდეგ, რაც აი ეს პირობები, რომელიც ჩამოწერილი არის გენერალურ ხელშეკრულებაში და საკრედიტო ხელშეკრულებაში, იქნებოდა სრულად შესრულებული.